მედიაციგნიერება, დეзинფორმაცია და ყalbi akhali ambebi. ყalbi ინფორმაციის ამოცნობის ხერხები. თითოეული ჩვენგანი ყოველდღურად უამრავ ინფორმაციას იღებს. სანდო არაწეულობითი მასალა, akhali ambebi, ან ვიზუალური ინფორმაცია, რომელსაც ვეცნობით. ეს კითხვა გამუდმებით უნდა დაუშვათ თავს და თუ კარგად დავაკვირდებით, უამრავ მინიშნებით ამოვიცნობთ, რომელია მას შორის ყალბი. მედიაციგნერების უნარების განვითარება სწორედ იმაში გვეხმარება, რომ მიღებული ინფორმაციის კრიტიკულად შეფასება შეძლოთ და დაავფიქრდეთ, სანამ რაიმეს გავავზიარებთ. ამ ვიდეო საშალებით რამდენიმე ხერხს გაგაცნობთ, რომელიც ინფორმაციის გადამოწმებასა და სიყალბის ამოცნობაში დაგეხმარებათ. შემოწმეთ წყარო სამდөөობა. შემოწმეთ, ვინ ახსენებს ინფორმაციას, რომელი პლატფორმიდან, ვებ პორტალიდან ხდება ამის მოწოდება და რამდენად ცნობილია მედია საშალება. туエスト квантус учноби медиа да акредит миса мартс арендот вебგვერდების უჩვეულო დაბოლოებებს როგორცა .com .co .co და სხვა შეiamoцмет ჩვენ შესახებ განყოფილება ინფორმაცია შესაძლოა сатириული იყოს და ის რეალურ ამბავს არ ასახავს ეს საქართველოში ამ ისნობილი მაგალითია პლატფორმა ჩიტი გადაამოწმეთ ინფორმაციის ავტორის ვინაობა. გაიხსენეთ, გსმენიათ თუ არამისი სახელი აქამდე? აქვს თუ არა სხვა სტატიები ან სიუჟეტები მომზადებული და რა თემაზე? ასევე დააკვირდით, რა რეპუტაციით წარგבלobs ავტორი. გადაამოწმეთ მასალაში მოცემული ციტატების სიზუსტე, ვის ეკუთვნის სიტყვები? სწორად არის თუ არა მიეთებული ციტატის ავტორი? გაითვალისწინეთ, რომ შესაძლოა ციტატის ავტორი რეალური იყოს, ციტატა კიstory, თუმცა ავტორს ის სრულიად სხვა კონტექსტში კონდეს ნათქვამი. დააკويرდით, არის თუ არა კონკრეტული ინფორმაცია შესაბამისი წყაროთი გამყარებული. თავად გადაამოწმეთ ეს წყაროებიც. დეзинფორმაციის დროს ხშირად ხდება სტატისტიკით და ციფრებით маниპულირება. ამიტომ მოიძიეთ სტატისტიკის წყარო და კレვიტი ორგანიზაცია. მაგალითად, თუ სტატიაში წერია, რომ ახალი კლევა ჩატარდა კონკრეტული კლევიტის ცენტრის მიერ, მოძებნეთ ნამდვილად არსებობს თუ არა ეს ორგანიზაცია. ეს შეიძლება მარტივ ინტერნეტძიების ფუნქციით მოახერხოთ. თუ მედია პროდუქტში წqarო იდენტიფიცირებადი არის, ის შეიძლება ითქვას, რომ თვით მარქვია მედია პროდუქტია. ნუ წაიიქით ხოთ ხოლო სათაურს. ხშირად სათაური და მასალაში გადმოცემული ინფორმაცია ერთმანეთს არ შეესაბამება. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ სტატია სრულად წაიკითხოთ და ბოლომდე გაერკვეთ მის შინაარსში. შესაძლოა, იყთხვი სასაღმოაჩინოთ, რომ დეзинფორმაციასთან გაგვცაქმე. გადაამოწმეთ თარიღი. ხშირად დეзинფორმაციის მიზნით არსებული კონტექსტის შესაბამისად, ძველი ინფორმაცია ისევ vercelდება როგორც ახალი, რასაც ხშირად მომხდარებელი შეცდომაში შეყავს. ამიტომ მნიშვნელოვანია დააკვირდეთ თარიღს. ამaudroulat, tarixis gadamoçmeba tavad informatsiis gadamoçmebashis gvekhmareba. Moijiet informatsiis svaçqarovebits. Sheamoçmet informatsias mkholod ertitsqaro avtseles, tu mas sva media sashvelobebits ashukeben. Quladgreba miaktsiet ramdenats sando da avtoritetulia is media, vins identuri masala gaavtselo. Es tvan dagekhmareba dganaszgrot realuria gaavtselebuli ambavi tu qaul. ყურადღება მიაქციეთ გამოყენებულ ვიზუალურ მასალას. ხშირად, შესაძლოა ფोटो და ვიდეო მასალა манипулиრებისთვის და არაზუსტი ინფორმაციის გასავრცელებლად გამოიყენება, რადგან ვიზუალური მასალა უფრო დიდ შთაბეჭდილებას ახდენს მომხმარებელზე ვიდრე ტექსტი. თუ ეჭვი გეპარებათ მასალის სიზუსტეში, შეეცადეთ ჩამოტვირთოთ ის და ინტერნეტში ძიების ფუნქციის გამოყენებით შეამოწმოთ. ამისთვის შეგიძლიათ მარტივად ეგრეთ წოდებული Google Image Search გამოიყენოთ. სადაც ფოტოს ატვირთავთ შეძლებთ და შეადარებთ სხვა საიტებზე იგივე ფोटो, მაგალითად განსხვავებული სათაურით ხומרდება. დაფიქრდით, მიკერძოებული ხומר ხართ? ფილად ახალი ამბები, რომელიც ჩვენს წინასწარ განწყობებს აძლიერებს, შესაძლოა უფრო სარწმუნოდ მოგვეჩვენოს და გადამოწმების გარეშე გავორჩეულოთ. მაგალითად, თუ ვაქცინააციის პროცესს არენდობით, ახალი ამბავი, რომელიც კონკრეტული ვაქცინის უქუჩვენებას ეხება, უფრო მიმზიდველი და დამაჯერებელი იქნება თქვენთვის. თუმცა მნიშვნელოვანია ამ დროს საკუთარი ემოციებისგან დისტანცირდეთ და მოცემული ამბავი ობიექტური კრიტერიუმებით შეაფასოთ. დაუსეთ კითხვა საკუთარ თავს, ეს ამბავი информаціулія თუ დარწმუნების ელემენტებს შეიცავს ხოლო ამის შემდეგ გააზიარეთ ის თქვენს social ქსელში